მოგესალმებით 23 ივნისია დღეს მორიგი ვოიაჟი გველის კიევში საჭირო და მნიშვნელოვანი თემების განსახილველად, თუმცა მანამდე მიმდინარე მოვლენები საქართველოსა და საქართველოს ფარგლებს გარეთ. გვანცავარლაღიძე, ეს ქალების ნარატივია, ვნახოთ გადაცემის ანონსი. ქალების ნარატივი ყველა აქტუალური საკითხის გაშუქებაში. გადაცემის ვოიაჟის ფარგლებში მორიგად ვიზიარებთ უცხო ქვეყნის მაგალითებს და პარასკევს ქალების ნარატივში. ვებ-პორტალი, რომელიც უკრაინაში ინტერნეტ მომხმარებელთა ყურადღების ეპიცენტრშია. .net კონცეფცია ქალებისთვის და არა მხოლოდ. მიზანი გადასცემ კითხვას ობიექტური და რეალური ისტორიები. პოპულარული საიტის ხელმძღვანელი ივანკა კრიჟანოვსკაია ქალების ნარატივის სერიალში ხდება. 35 წლიანი გამოცდილება მეცნიერებაში და მთავარი мотиваცია ზრუნვა საზოგადოების ჯანმრთელობაზე. წარმატებული მეცნიერ-მუშაკი, უამრავი სამეცნიერო ნაშრომის ავტორი ილიანა ალექსანდროვნა გადაცემაში ქალების ნარატივი. ეს ქალების ნარატივია. გვანცალაღიძესთან ერთად. კანადაში გამართულ ქართულ საღამოზე ფილმის სხვისი სახლი აჩვენეს. საქართველოს შესახებ ცნობადობის ასამაღლებლად კანადაში სპეციალური ღონისძიებათა ციკლი ქართული საღამოები დაიწყო. პირველი ღონისძიება ქალაქ ტორონტოში სკარბოროუს მსოფლიო ფილმების ფესტივალის ფარგლებში გაიმართა. სტუმრებს საშუალება ჰქონდათ ენახათ ქართველი რეჟისორის რუსუდან გლურჯიძის ფილმის სხვისი სახლი. ფილმის ჩვენება კანადაში საქართველოს საელჩოს მხარდაჭერით გაიმართა და საქართველოსა და კანადას შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 25 წლის თავს მიეძღვნა. ღონისძიება კინოთეატრ ფოქსში ჩატარდა. საღამოს ფარგლებში გამართულ საღამოზე ქართული ხალხური სიმღერებით შესრულდა. სოფლიოს ყურადღების ცენტრში მოექცა ავსტრალიელი დეპუტატი, რომელსაც პარლამენტში სიტყვის გამოსვლისას შვილისთვის ძუძუთი კვება არ შეუწყვეტავს. ტელეგრაფის ინფორმაციით ლარისა უოტერსი ფილტვების დაავადებაზე საუბრობდა, რომელიც მაღაროელების ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის. სიტყვით გამოსვლის დროს სამი თვის გოგონას ელაია ჯოის ძუძუთი კვება არ შეუწყვეტავს. ელაია ჯოი რეგულარულად ესწრება პარლამენტის ხდომებს და დედას ის ბუნებრივ კვებაზე ხავს. ავსტრალიის პარლამენტმა გასულ წელს ნება დართო დეპუტატ დედებს შვილების ხდომების დროს ძუძუთი გამოკვებონ. მანამდე ისინი იძულებულები იყვნენ დარბაზიდან გასულიყვნენ. ცხადია, ვამაყობ, რომ ჩემი შვილი ელაია არის პირველი ბავშვი, ვინც პარლამენტში ძუძუთი იკვებება. ბევრი ქალი და მშობელი გვჭირდება საკანონმდებლო ორგანოში და გვჭირდება უფრო მეგობრული სამუშაო ადგილები, რომელიც იქნება მორგებული ყველაზე, მათ შორის ბავშვებზეც, დაწერა უოტერსმა ტვიტერზე. უკრაინის ენერგეტიკის მინისტრის მოადგილესთან პაემანი $320 გაიყიდა. 27 წლის ნატალია ბოიკოსთან ერთად თეატრში წასვლის შესაძლებლობა სახელმწიფო შესყიდვების ელექტრონულ აუქციონზე გაიყიდა. ლოტის საწყისი ფასი დაახლოებით $5 შეადგენდა. ამავე საიტზე შესაძლებელია შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილესთან ერთად საუზმობის შეძენაც. ლამაზმან ჩინოვნიკებთან პაემანზე წასვლა ეგრეთ წოდებული სიკეთისთვის ფარგლებშია შესაძლებელი. აქციის შედეგად შემოსული თანხა ქველმოქმედებას მოხმარდება. ძალიან საინტერესო ინოვაცია, მე ვფიქრობ. ISCA აკადემიაში მას შემდეგ, რაც მოსწავლე ბიჭებს დირექტორმა სკოლაში შორტებით სიარული აუგრძელა, გვახსოვს ჩვენ ეს ინფორმაცია, გონივრულ გამოსავალს მიაგნეს და გაკვეთილებზე კაბებით გამოცხადდნენ. ძალიან ცხელა, ჩვენ კიდევ გვეუბნებიან, რომ შორტებით მოსვლა დაუშვებელია, ამბობს ერთ-ერთი მოსწავლე. სკოლის სასწავლო ნაწილი აიმე მიჩელი კი განმარტავს, რომ შორტები სკოლის უნიფორმების დრეს-კოდის ნაწილი არ არის. სწორედ ამიტომ აუგრძელა დირექტორმა ბიჭებს მათი ჩაცმა. შორტი ჩვენი უნიფორმის ნაწილი არ არის, სწორედ ამიტომ ბიჭებს მოუწევთ შავლებით სიარული. ჩვენ არ ვაპირებთ რაიმე ცვლილებების განხილვას ამ თემასთან დაკავშირებით, ამბობს აიმე მიჩელი. ამ გადაწყვეტილების საპასუხოდ კი სკოლის მოსწავლე ბიჭები გოგონების უნიფორმებით აპირებენ სკოლაში სიარულს. მანამ, სადამ ლონდონში ცხელი ამინდები იქნება. ანალოგიური ფაქტი ასევე ბრიტანეთში ბუკინგემშიც მოხდა. კოლ-ცენტრის თანამშრომელი 20 გრადუს სიცხეში დრეს-კოდის დაუცველობის და სამსახურში შორტების ჩაცმის გამო უფროსმა სახლში გააბრუნა და ამ ინციდენტის შესახებ სახლში გაბრუნებულმა ჯოიმ ტვიტერზე ფოტო დაადო, სადაც სოციალური ქსელის მომხმარებლებმა ურჩიეს, რომ მეორე დღეს სამსახურში სწორედ კაბა ჩაეცვა. 20 წლის ჯოიმ გაითვალისწინა რჩევა და მეორე დღეს სამსახურში კაბით გამოცხადდა. აღსანიშნავია, რომ ჯოის ანტიდისკრიმინაციული გენდერული გამოხატვის თავისუფლების დაცვის გამო უფლება მისცეს სამსახურში კაბით ყოფილიყო. რამდენად კომფორტულად იგრძნო თავი, ამას აუცილებლად მოვიკითხავთ. ფრანგულმა წითელმა ჯვარმა სააგენტო Eltman Plus Peckrell მიერ შექმნილი საინტერესო სარეკლამო ვიდეორგოლი გამოუშვა. ვიდეოს მთავარი გმირი ასაკოვანი ქალბატონია, რომელიც ქუჩაში მოულოდნელად ავტოსაგზაო შემთხვევის მომსწრე გახდება. არ დაიბნევა და გადაყირავებული სატვირთო ავტომობილიდან მაშინვე დაზარალებული მძღოლის გამოყვანას დაიწყებს. ერთი შეხედვით მოხუცი და უსუსური ქალბატონი ძალიან მარტივად ახერხებს მამაკაცის აალებული მანქანიდან გამოხსნას, მისთვის ჭრილობის დამუშავებასა და უსაფრთხო ადგილამდე მიყვანას. კამპანიის მიზანია ის, რომ მხოლოდ მცირეოდენი ფულადი დახმარებაა საჭირო იმ ორგანიზაციისთვის, რომელიც ადამიანებს სხვების სიცოცხლის გადარჩენაში ეხმარება.
ლიტველმა ახალგაზრდა ცოლ-ქმარმა 9 თვის ჩვილთან ერთად იმოგზაურა, მათ სურდათ მსოფლიოსთვის ეჩვენებინათ, რომ ადამიანებს პატარა ბავშვი არ სხდავს იმაში, რომ აღმოაჩინონ გასაოცარი ადგილები და იმოგზაურონ დიდი ხნით. წყვილმა მოგზაურობა ლიტვადან ძველი მერსედესის მარკის მიკროავტობუსით დაიწყო, მათ ყველას ის ადგილი გადაიღეს, ყველა ის ადგილი, სადაც ეძინათ და საბოლოოდ მოგზაურობა მაროკოში დაასრულეს. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ცოლ-ქმარმა ღამე სასტუმროში მხოლოდ ერთხელ გაათენა, ხოლო დანარჩენ დროს ისინი თავიანთ მიკროავტობუსში ან ახლად შეძენილი მეგობრების სახლებში ატარებდნენ ღამეს. კიმ კარდაშიანი და კენი უესტმა სუროგატი დედა აიყვანეს ვარსკვლავური წყვილისთვის ბავშვის გაჩენის სანაცვლოდ აღნიშნული ქალბატონი $45,000 მიიღებს, კიდევ 78,000 ცოლ-ქმარი სააგენტოს გადაუხდის, რომელმაც განაყოფიერება უნდა უზრუნველყოს. კონტრაქტის თანახმად სუროგატ დედას საკმაოდ მკაცრი მოთხოვნების შესრულება მოუწევს. ცხადია, მას ეკრძალება სქესობრივი კონტაქტები დაფეხმძიმებიდან 3 კვირით ადრე და მთელი ორსულობის პერიოდი, ასევე სიგარეტის მოწევა, ალკოჰოლის და ყავის, ასევე უმითევზის მიღება, საუნაში სიარული და თმის შეღებაც. თავის მხრივ წყვილი პირობას დებს, რომ პასუხისმგებლობა აიღებს გაჩენილ ბავშვზე ან ბავშვებზე იმ შემთხვევაშიც კი, თუ მას ფიზიკური ან სხვა სახის პრობლემა ექნება. 36 წლის კიმ კარდაშიანს და 40 წლის კენი უესტს უკვე ყავთ 2 შვილი, სხვა შორის მეორე მშობიარობის შემდეგ ექიმებმა კიმი გააფრთხილეს, რომ მესამე ბავშვის გაჩენა მისი ჯანმრთელობისთვის საშიშია. კიმ კარდაშიანი იმ იშვიათი ადამიანების რიცხვს განეკუთვნება, რომლებიც ცდილობენ ტექნოლოგიურ განვითარებას მაქსიმალურად აუწყონ ფეხი, სწორედ ამიტომ საკმაოდ პოპულარული სპინერი მისის უესტის ყურადღების მიღმა არ დარჩენილა და კიმმა $1 სიმბოლიკიანი ოქროს სპინერის გამოშვება დაიწყო. პირველი კოლექცია მან მამების დღისთვის წარმოადგინა და თითოეულ მათგანზე daddy, ანუ მამა, daddy's girl, მამას გოგო იყო ამოტვიფრული. ამასთან რაც შეეხება ფასს, თითოეული მათგანის ფასი $15-ია, არც ისეთი მაღალი ფასი პრინციპში. კომპანია სვაროვსკის მემკვიდრის ვიქტორია სვაროვსკის ქორწილი სულ ცოტა ხნის წინ გაიმართა. პატარძლის კაბა $1,000,000 დაჯდა და ის 46 კილოგრამს იწონიდა. ამასთან კაბა სვაროვსკის ცოცხალ რეკლამას წარმოადგენდა და ის დიზაინერმა მაიკლ სინკომ შექმნა, რომელიც სხვა შორის ლედი გაგას, ბიონსესა და ჯენიფერ ლოპესის უამრავი სასცენო ჩაცმულობის ავტორიცაა. ჟაკლინ კენედის საათი შეფასებულზე 3ჯერ ძვირად გაიყიდა. ამერიკის ყოფილი პირველი ლედი ჟაკლინ კენედის საათი ნიუ-იორკის კრისტის აუქციონზე $379,500 გაიყიდა. საათი იმაზე 3ჯერ ძვირად გაიყიდა, ვიდრე შეფასებული იყო. კარციას 750 სინჯის ოქროს საათს საფირონი ამშვენებს ჟაკლინ კენედის საათი. დის მეუღლემ პრინცმა სტანისლავ რაძივილმა აჩუქა. ჟაკლინ კენედი ამერიკის შეერთებული შტატების პირველი ლედი შეგახსენებთ 1961-1963 წლებში იყო. კარციეს სახლი კი 1957 წელს პარიზში გაიხსნა. 29 წლის ვარსკვლავმა რიანამ ბრენდ მანოლო ბლენიკთან თანამშრომლობით შექმნილი ფეხსაცმლის რიგით მესამე კოლექცია Soul Stone წარმოადგინა. მომღერალმა საკუთარ ინსტაგრამზე სარეკლამო ფოტოებიც გამოაქვეყნა, რომლის მოდელიც ტრადიციულად თავად არის. კოლექციაში რამდენიმე საზაფხულო ღია და დახურული ფეხსაცმელია, ხოლო ძირითად დეკორად კრისტალები, ზურმუხტი, ყვითელი ტოპაზი და რა თქმა უნდა ბრილიანტია გამოყენებული. საქმიანი ქალბატონებისთვის მაკიაჟი ყოველდღიური ცხოვრების ატრიბუტია დამეთანხმებით, ამიტომ აუცილებელია ეს ატრიბუტი ხარისხიანი იყოს. მრავალწლიანი გამოცდილებით ქართული ვიზაჟისტი ქეთი კაკაბაძე ქალების ნარატივთან საუბრისას განმარტავს, რომ აუცილებელია აღნიშნული დარგის კიდევ უფრო განვითარება. სწორედ ამიტომ საქმიანი ქალბატონი თავის სტუდია სალონში დაინტერესებულ პირებს საგანგებოდ შექმნილ კურსებს სთავაზობს. სამომავლოდ იგეგმება სალონის უფრო დიდ სივრცეში გადატანაც, სადაც ქალბატონებს შესაძლებლობა ექნებათ მრავალი ახალი მომსახურება შეიძინონ. მუშაობ სხვადასხვა სალონებთან მქონდა ურთიერთობა და ხელშეკრულებები. და დაახლოებით წელიწადნახევარია უკვე მოვკიდე ჩემს პირად საქმეს, ჩემს სტუდიას, ყოველთვის მქონდა იმის ოცნება და ფიქრი იმაზე, რომ გამეხსნა ჩემი საქმე და ყოფილი ვიყავი აი ამ სფეროში უფრო ღრმად ჩართული. დღესდღეობით ძალიან აქტუალური თემა ხდება და ძალიან სახალისო და დადებითია ეს მომენტი, რომ ძალიან ბევრ ადამიანს და გოგონას უნდა შეისწავლოს ეს პროფესია. ქეთი კაკაბაძეს წარმატებებს უსურვებთ. რამდენიმე წამში ტრადიციული რუბრიკის შემდეგ საინტერესო სტუმართან შეხვედრა გველის და გველოდეთ. ელენ კულმანი ლაქისა და საღებავების მწარმოებელი კომპანია დიუპონის ყოფილი ხელმძღვანელი და დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე გახლავთ. კომპანია ასევე მცენარეთა დაცვის საშუალებებს აწარმოებს. ელენმა კომპანიისთვის არც თუ ისე სახარბიელო პერიოდში დაიწყო მუშაობა, მაგრამ მალევე შეძლო კრიზისიდან მისი გამოყვანა. ელენი ასევე General Motors-ის ყოფილი დირექტორია.
Forbes-მა კულმანი 100 ყველაზე ძლიერი ქალის სიაში 31 ადგილზე დაასახელა. კულმანი კომპანია DuPont-ს 1988 წელს შეუერთდა მარკეტინგის მენეჯერის პოზიციაზე. ელენი არის 19 აღმასრულებელ შორის პირველი ქალი, ვინც 21 წლიანი ისტორიის მქონე კომპანიას უწყებოდა. 2014 წელს ელენ კულმანს სამრეწველო ბიოტექნოლოგიაში ჯორჯ ვაშინგტონის გრავირებით ჯილდო გადაეცა. 35 წლიანი გამოცდილება მეცნიერებაში, უამრავი კვლევა და სამეცნიერო ნაშრომი. თემები, რომელიც მნიშვნელოვანია საზოგადოებისთვის და ზრუნვა ჩვენზე საკუთარი შრომის უნარიანობის და საქმის სიყვარულის ხარჯზე. წარმატებული ქალი მეცნიერი ელენა ალექსანდროვნა კიევში გავიცანით, ვნახოთ მრავალწლიანი დაკვირვების შედეგი და ინფორმაცია, რომელიც აუცილებლად გამოგვადგება. ქალების ნარატივის ვოიაჟი გრძელდება, ამჟამად უკრაინის დედაქალაქში ვიმყოფებით და მეტად საინტერესო რესპონდენტთან გვაქვს შეხვედრა, რომელიც აქტუალურ და მნიშვნელოვან თემებზე გაამახვილებს ყურადღებას თანამედროვე მიდგომებზე, მიგნებებზე, რომელიც აუცილებელია დღევანდელი საზოგადოებისთვის. და მეცნიერ მუშაკს გაგაცნობთ ძალიან ბევრი სამეცნიერო ნაშრომის ავტორს, ბევრი მიგნებების ავტორს, რომელსაც სწორედ საინტერესო დიალოგის ფორმატში შევეხებით. ილიანა ალექსანდროვნა სტუმრობს გადაცემას ქალების ნარატივი, თუმცა მის სამშობლოში ვსტუმრობთ ჩვენ მას სწორედ ამ არაჩვეულებრივი საინტერესო დიალოგისთვის, რომელიც გველის, რა თქმა უნდა, ქალების ნარატივის არეალში. Здравствуйте, Елена, большое спасибо за участие. პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. 35 წელიწადზე მეტია უკრაინაში მცხოვრებთა თამბაქოზე დამოკიდებულების საკითხებს იკვლევთ. რა მიმართულებებს გულისხმობს თქვენი კვლევები? კარდიოლოგიის ინსტიტუტში 1978 წლიდან მუშაობ. ეს ის პერიოდია, როდესაც ყოფილი საბჭოთა კავშირის დროს დაიბადა ინტერესი ეპიდემიოლოგიის და გულ-სისხლძარღვთა დაავადებების კვლევების მიმართულებით. ინტერესი მოდის ამერიკის შეერთებული შტატებიდან და სწორედ მაშინ კვლევაში ჩაერთო უკრაინა, გავერთიანდით ლიტვა, საქართველო, ბელორუსია, რუსეთი და მთავარი მიზანი იყო გამოკვლევა გავრცელებული ძირითადი რისკის ფაქტორებისა, რომელიც დიდ გავლენას ახდენს ადამიანის ჯანმრთელობაზე. რადგან ჩვენ კარდიოლოგიის ინსტიტუტში მუშაობდით, ჩვენი აქცენტი იყო გამახვილებული ათეროსკლეროზის განვითარებაზე ადამიანის ორგანიზმში, იშემიური დაავადებების დაბადებაზე და ასევე ინსულტის საშიშროების მიმართულებით. რა შედეგი აჩვენა გამოკვლევამ? შედეგი სამწუხაროდ ასეთია. ჩვენი მოსახლეობის ნაწილი, განსაკუთრებით მამაკაცები, არიან დიდი რისკის ზონაში გულ-სისხლძარღვთა დაავადებების მიმართულებით. გავრცელებულია ქოლესტერინის მაღალი დონე, დაბალი ფიზიკური აქტივობა, თამბაქოზე დამოკიდებულების გამო. როდესაც ჩვენ ვაწყდებით კვლევას 78 წელს, იმ დროს მწვერვალთა რაოდენობა დაახლოებით მოსახლეობის 60%-ს წარმოადგენდა. ამასთან რეგიონსა და ქალაქს შორის სხვაობა ამ მიმართულებით არ ყოფილა. იმ პერიოდში მწვერვალთა უმრავლესობას კაცები წარმოადგენდნენ. ქალები ნაკლებად გვხვდებოდნენ ამ ზონაში. თანდათანობით მოცემულობა შეიცვალა. და როგორია პროცენტული მაჩვენებელი ქალსა და მამაკაც მწვერვალთა შორის? დღევანდელი მონაცემებით ეს 20%-ია. დაახლოებით 18-დან 60 წლამდე ქალაქელი მეხუთე ქალი მწვერვალია. რადგან სხვაობა რეგიონსა და ქალაქს შორის ფიქსირდება. რეგიონში მწვერვალთა უმეტეს ნაწილს კაცები წარმოადგენენ. რით შეიძლება ჩავანაცვლოთ მავნე ჩვევები, გლობალურად მუშაობენ მომავლის პროდუქტებზე. დიახ, მთელი მსოფლიო მუშაობს გავრცელებული პრობლემის აღმოსაფხვრელად. მთელს მსოფლიოს კარგად ესმის სიგარეტზე დამოკიდებულების მავნებლობა. ფულის დაბანდება მოწევაზე უარისთვის გლობალურად დადებითად დაისახება მთელი მოსახლეობის ჯანმრთელობაზე. მთელი მსოფლიო ეძებს სხვადასხვა მიდგომას. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია აცხადებს, რომ ყველაზე კარგი საშუალება არის უარის თქმა თამბაქოზე. თუმცა აქ სამწუხაროდ მოქმედებს აკრძალვის მეთოდი. რეკლამის აკრძალვა, საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში მოწევის აკრძალვა. მათ შორის ადამიანთა გარკვეული ნაწილი ამას დისკრიმინაცია დააყენებს. სამწუხაროდ არის პაციენტთა გარკვეული ნაწილი, რომელთათვის მოწევის აკრძალვა აბსოლუტურად მიუღებელია. ასეთი ადამიანი ძალიან ბევრია. აქ მოქმედებს ნიკოტინზე მიჯაჭვულობის მაღალი დონე. ამიტომ მთავარია დავეხმაროთ საზოგადოებას უარი თქვენ მოწევაზე ან შეუმციროთ რისკი. ამისთვის არსებობს რამდენიმე მედიკამენტოზური პრეპარატი, რომელიც ასევე სამწუხაროდ არ არის 100%-იანი წარმატება. პრეპარატების შედეგი ხალხზე ზემოქმედების თვალსაზრისით დაბალია. არის ნაწილი საზოგადოებისა, რომელიც პრეპარატის მიღებაზე აცხადებს უარს და აგრძელებს მოწევას. რა უნდა მოვიმოქმედოთ ამ დროს? უნდა შევამციროთ რისკი. ალტერნატივა ამ მიმართულებით გაჩნდა მივცეთ მწვერვალებს
მოწევის საშუალება, თუმცა შევამციროთ მავნებლობა. ამისთვის შეიქმნა ელექტროსიგარეტი და პოზიციონირება საწყისში იყო როგორც უსაფრთხო პროდუქტი, რომელიც ეხმარება საზოგადოებას თამბაქოზე უარის თქმაში. ელექტროსიგარეტი 2003 წელს გამოჩნდა მსოფლიო ბაზარზე, თუმცა ახლა უკვე 2017-ია და შედეგი გაურებულია. არის ერთი კვლევა, რომელიც ცხადყოფს, რომ ელექტროსიგარეტი არის გარდამავალი პერიოდი მწვერვალობიდან თამბაქოზე უარის თქმამდე. მეორე ნაწილი ამბობს, რომ ეს პროდუქტი ცუდადაა შესწავლილი და შესაძლებელია რისკის მატარებელიც იყოს. არის მესამე ნაწილი, რომელიც ამბობს, რომ სრულად არ არის უსაფრთხო პროდუქტი, თუმცა თუ შევადარებთ თამბაქოს მავნე მაჩვენებლებს და ელექტროსიგარეტის მავნე მაჩვენებლებს, ჯანმრთელობასთან დაკავშირებული რისკი ელექტროს შემთხვევაში შედარებით დაბალია. მთავარია კვლევა გაგრძელდეს, რითიც ჩვენ ვართ ამდენი წლის განმავლობაში დაკავებული და ჩემთვის როგორც მეცნიერისთვის გაუგებარია აკრძალვის მეთოდი. ჩვენ თავიდან ვიყენებთ აკრძალვის მეთოდს და შემდეგ ვიწყებთ დაკვირვებას. ღირდა თუ არა აკრძალვა. ამ მიმართულებას სჭირდება დეტალური დაკვირვება და ამას წლები სჭირდება. კიდევ რა სახის პროექტებია ეფექტური მიდგომის და დაავადებების გამომწვევი მიზეზების აღმოსაფრთხებლად თქვენ სამუშაო არეალში? კიდევ ერთხელ აღნიშნავთ, ჩვენ არ ვამართლებთ თამბაქოზე დამოკიდებულებას, ჩვენი მიზანია უმტკივნეულოდ და გართულებების გარეშე დავიცვათ ჩვენი პაციენტები მავნე ჩვევებისგან. თამბაქოზე დამოკიდებულების თვალსაზრისით. ჩვენი მიზანია გავიგოთ რა შედეგი აქვს ელექტრონულ სიგარეტზე გადასვლას. ჩვენ 9 თვის განმავლობაში ვაწარმოებდით კვლევას 3 კატეგორიის ჯგუფზე. ესენი იყვნენ პირები, რომლებიც მოიხმარდნენ თამბაქოს, მეორე ჯგუფს ჩვენ შევთავაზეთ ტრადიციული სიგარეტის ნაცვლად ელექტროსიგარეტი და მესამე ჯგუფი პირები, რომლებიც მოიხმარდნენ ელექტრონულ დივაისს, IQOS. ახლა უკვე შედეგებს ვაჯამებთ. ჯერჯერობით ის ანალიზი, რომელიც ამ დროისთვის გვაქვს, აჩვენებს, რომ პირებს, რომლებიც ელექტროდივაისს მოიხმარდნენ, ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესება აქვთ. სისხლის ანალიზის მიხედვით, ათეროსკლეროზის განვითარების რისკის კუთხით და სხვადასხვა რისკის, რომელიც თამბაქოს მოწევით ვითარდება. ანუ გარკვეულწილად ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებას ჩვენ ვხედავთ. თუმცა უფრო კონკრეტულად საუბარს ჩვენი შედეგების საბოლოო შეჯამების შემდეგ შევძლებთ. შედეგებზე უკვე საქართველოში ვისაუბრებთ. დიდი სიამოვნებით. როგორია თქვენი ჯანსაღი ცხოვრების წესი? ხშირად არ გამომდის ფიზიკური აქტივობა, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ლექციისთვის ვემზადები ან სხვადასხვა ნაშრომზე ვმუშაობ. თუმცა ჩემი ჯანსაღი ცხოვრების წესის ერთ-ერთი მამოტივირებელი ჩემი ძაღლია, რომლის გასეირნებაც ხშირად მიწევს. ვცდილობ ვიარო აუზზე, ხშირად არ გამომდის, თუმცა მაინც. კვებას ვაქცევ ყურადღებას, ცხიმების და ქოლესტერინის კონტროლის თვალსაზრისით. არაჩვეულებრივად გამოიყურებით. დიდი მადლობა. ჩვენ უნდა ვეცადოთ საკუთარ თავზე გავიმარჯვოთ, რადგან ყველა ადამიანი თავისებურად ზარმაცია. ქალაქში ცხოვრება ეს ზარმაცი ადამიანის ცხოვრებასთან ასოცირდება. ამის გაანალიზების ფონზე ჩვენ უნდა ვეცადოთ გავიმარჯვოთ საკუთარ თავზე. ყოველი ნაბიჯი ჯანმრთელობისკენ ეს საკუთარ თავზე გამარჯვებას ნიშნავს და ეს გამარჯვება ძალიან მნიშვნელოვანია. უღრმესი მადლობა ძალიან საინტერესო დიალოგისთვის. დიდი მადლობა. გელით უკვე საქართველოში. დიახ, ვაპირებ ჩამოსვლას და უდიდესი სიამოვნებით. გელით. მადლობთ. პოპულარული ვებ-პორტალი .net და მისი ხელმძღვანელი. რა აინტერესებთ ქალებს უკრაინაში და როგორია საიტის მუშაობის პროცესი? ნიშა, რომელიც აქტუალურია და რუბრიკები, რომელიც ყოველდღიურობაში გადადის. ივანკა კრიჟანოვსკაია წარმატებული ქალი, წარმატებული ვებ-პორტალის მმართველია, რომელსაც ცხოვრების წესად მოგზაურობაც ექცა. ქალების ნარატივის სერიალში კიდევ ერთი ქალი გავიცნოთ. გრძელდება ქალების ნარატივის ვოიაჟი უკრაინაში. ამჯერად მორიგი წარმატებული და საინტერესო ქალი უნდა გავიცნოთ. ჩვენი, რა თქმა უნდა, არეალი ფართოა ქალების ნარატივის, სხვადასხვა კუთხეში, სხვადასხვა წარმატებულ მაგალითებს ვეზიარებით. ამჟამად ვებ-პორტალის .net-ის ხელმძღვანელი ივანკა კრიჟანოვსკაია უნდა გავიცნოთ. Большое спасибо в первую очередь за участие в передаче, Иванка. Постоянно повышайте. ყოველთვის ზრუნავდა კონტენტზე, იყო ყოველთვის მოვლენების ეპიცენტრში, ყველა აქტუალური მიმართულების და გადასცემ კითხვის ობიექტური, რეალური ისტორიები. როდის ჩაებით პორტალის საქმიანობაში? Да, давайте я расскажу. დავიწყებ ჩვენს პროექტზე საუბრით, იმისთვის, რომ მაყურებლისთვის გასაგები გახდეს. .net დღეს ონლაინ რესურსია ქალებზე და ქალებისთვის, თუმცა პორტალს ძალიან დიდი ისტორია აქვს. ის შეიქმნა დაახლოებით 9 წლის წინ, როგორც ინტერნეტ პორტალი ყველა საკითხისთვის. ჰქონდა რუბრიკები პოლიტიკაზე, სპორტზე, ყველაფერი საინტერესო მამაკაცებისთვის. ჰქონდა ქალებისთვის საინტერესო თემებიც, შოუ ბიზნესზეც. ბევრი სხვადასხვა საიტი გაერთიანდა .net-ში და სწორედ ამიტომ
სტრუქტურა იყო საკმაოდ რთული. ამის შენარჩუნება კი ძალიან რთული აღმოჩნდა, რომელიც კოლოსალურ რესურსს ითხოვდა. და ერთ მომენტში გადაწყდა, რომ პროექტის ათვისება და განვითარება უნდა მომხდარიყო ქალების მიმართულებით. ტოჩკა შეიკვეცა და მხოლოდ ქალბატონებისთვის დაიწყო წერა. ყველაფერი გადავიდა მხოლოდ ქალების სეგმენტში. რამდენად დიდია ინტერესი ქალის სეგმენტში თქვენს პორტალზე? ქალების სეგმენტი უკრაინაში ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი და მომგებიანი მიმართულებაა და გამოკვლევებით დასტურდება, რომ 60%-ზე მეტი ინტერნეტ მომხმარებელი სწორედ ქალია და ქალების სეგმენტზე გადასვლის გადაწყვეტილებაც სწორედ ამიტომ იქნა მიღებული. იმისთვის, რომ საიტს პირველობა შეენარჩუნებინა, რედაქტორებმა მიიღეს გადაწყვეტილება შოუ ბიზნესის ნიშის ათვისებაზე და გააქტიურებაზე, იმიტომ რომ ქალებს ესეც აინტერესებთ. ყველას უყვარს ცნობილ ადამიანებზე ინფორმაციის ამოკითხვა, სხვადასხვა დამაინტრიგებელი ინფორმაციის მოძიება. სწორედ მაშინ სამწუხაროდ რედაქტორების მიერ პორტალის გადაყვანა ყვითელ სეგმენტში მოხდა. საიტზე იდებოდა არასაკმარისად ხარისხიანი ინფორმაცია, არასათანადოდ გადამოწმებული ინფორმაცია და ამან გამოიღო შედეგი, რომ საიტს რეპუტაცია ოდნავ შეელახა. სწორედ ამიტომ ჩემი პირველი გამოწვევა, როდესაც ხელმძღვანელი გავხდი, იყო ის, რომ გავცლოდი ყვითელ ნიშას. იმიტომ რომ ვფიქრობ, ჟურნალისტიკამ უნდა გაანათლოს საზოგადოება. ჩვენ გარკვეულ ტრენდს ვქნით, აზრის ფორმირებას ვახდენთ და ეს დიდი პასუხისმგებლობაა. ყვითელ სეგმენტს წარმატებით მოვშორდით. მთავარი რუბრიკები თქვენ საიტზე და რესპონდენტები. როგორია პროექტის კონცეფცია და მთავარი ხაზი? კონცეფცია არ შეცვლილა, ჩვენ ვმუშაობთ და ვწერთ ქალებისთვის. რუბრიკები მოიცავს ფსიქოლოგიურ მიმართულებას, როგორ შევქმნათ ოჯახი, როგორ დავიხვეწოთ, როგორ შევქმნათ ბიზნეს კარიერა, როგორ ავაწყოთ ურთიერთობა კოლეგებთან. შოუ ბიზნესზეც ვწერთ, იმიტომ რომ ეს აქტუალურია. დიახ, აქტუალურია და საინტერესოა. მე ვამბობ, რომ მოტივაციის ამაღლება ცნობილი ადამიანების მაგალითზე შესაძლებელია. გარკვეულწილად ესეც გვეხმარება ინსპირაციის დაბადებაში. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს რუბრიკა გურმანი, რადგან ვეუბნებით საკუთარ თავს, რომ ვართ დიასახლისები, ამის გარეშე არ გამოვა და რა თქმა უნდა, ჯანმრთელობა, ჯანსაღი ცხოვრების წესი, მოდა და სილამაზე, ესეც თანაბრად საინტერესოა ქალებისთვის. რამდენად მოგწონთ თავად ჟურნალისტებთან ურთიერთობა? ძალიან მიყვარს ადამიანებთან ურთიერთობა. ვთვლი, რომ ყოველი ადამიანი საინტერესოა, თუ რა თქმა უნდა, ზრუნავს საკუთარი თავის განვითარებაზე და ეს აისახება მის პიროვნებაზეც. ახალი ემოცია, რომელიც იბადება ადამიანებთან ურთიერთობისას. ჩემი საყვარელი ფრაზაა საუკეთესო თვისებები მეგობრებისგან მაქვს ბოძებული, აქ ჩემი წვლილი არ არის. არ ვიცი, ვინ თქვა ეს ფრაზა, სადღაც წავიკითხე დიდი ხნის წინ და მას შემდეგ ჩემი გახდა. ყველაფერს საუკეთესოს ვფიქრობ, ყველა მხრიდან ვიღებთ. საკუთარ თავს ისტორიების კოლექციონერს არქმევთ. სადიბადება ყველაზე საინტერესო ისტორიები საქმიანი ქალისთვის. სხვადასხვა ადგილებში ეს ისტორიები არ არის დაკავშირებული მაინც და მაინც ცენტრალურ ქუჩებთან, გამოსაჩენ ადგილებში. ეს დამალულია სადღაც სიღრმეში. ისტორიების კოლექციონერი, ეს სადღაც დავწერე, მახსოვს. იმიტომ რომ ძალიან მიყვარს მოგზაურობა. მოგზაურობით ვიღებ სულიერ საზრდოს, ვეცნობი ხალხს, კულტურას, ერს, ქვეყანას. სწორედ იქ მოსმენილი ისტორიები, თუ როგორ ცხოვრობენ იქ, როგორ შენდებოდა მათი ცხოვრება, ძალიან მიყვარს მოსმენა და რა თქმა უნდა, ეს ისტორიები ხალხზე, ქალაქებზე, განსაკუთრებით მიყვარს ისტორიები შენობებზე. ძალიან არ მიყვარს გიდთან ერთად დათვალიერება ამა თუ იმ ქალაქისა, თუმცა იქაც ბევრ საინტერესოს მოისმენ. მაგალითად, ხორვატიაში არის არაჩვეულებრივი კუნძული ბალი, რომელზეც არის სახლი სახლში. ანუ სახლის გარშემო აშენებულია კედელი, რომელიც გადახურულია. სწორედ ამ სახლთან არის დაკავშირებული ძალიან საინტერესო ისტორია. რაზე უცნებობდა ივანკა ბავშვობაში? ბავშვობაში პირველი რაც მახსენდება, ეს არის ჰამაკში წამოწოლილები დებთან ერთად. ვოცნებობდით, რომ როდესაც გავიზრდებოდით, გავხდებოდით მდიდრები, ჩვენს დასახლებაში გავაკეთებდით გზებს, სოფლიოში საუკეთესო საბავშვო ბაღს ავაშენებდით და სწორედ ეს იყო ჩვენი სანუკვარი ოცნება. ჯერ არ ვიცი, როდის მოვახერხებ ამას, მაგრამ ოცნებას აუცილებლად ავისრულებთ. იყვართ მოგზაურობა, მოიარეთ ბევრი ქვეყანა. ყოფილხართ თუ არა საქართველოში და როდის გნახავთ ჩემს სტუდიაში? საქართველოში მე აუცილებლად ჩამოვალ, ჩემს ყველა ჟურნალისტს ვუშვებ საქართველოში, თუმცა მე ვერაფრით ვერ მოვახერხე. აუცილებლად ჩამოვალ და სავსებით შესაძლებელია ეს ამ ზაფხულს მოხდეს. მე უკვე კომპანიონიც მყავს, ერთად ვაპირებთ საქართველოში ჩამოსვლას. მომდენო ნაბიჯები და მიმდინარე პროექტები, ექსკლუზიურად ქალების ნარატივისთვის. საიდუმლოდ გეტყვით, რომ როგორც უკვე მიხვდით, ცხოვრებას მთლიანად ვუკავშირებ მოგზაურობას. მინდა რომ ამ მიმართულების დიჯიტალიზაცია მოვახდინო. ეს არის ჩემი სამუშაოს ძირითადი ნაწილი. რა თქმა უნდა, პროექტში .net უამრავი სიახლე გველის, ბევრი რამ გადასაკეთებელიცაა, რადგან ყველაფერს ეტაპობრივად ვაკეთებთ, ჩვენი შესაძლებლობებიდან გამომდინარე. ამიტომ სამუშაო ბევრია პორტალზეც და პარალელურად ჩემი მორიგი ინტერესები. მაგალითად, საბავშვო ბაღი. დიახ, საბავშვო ბაღიც. რა მთავარი თვისებები უნდა ჰქონდეს ქალ ლიდერს? ეს საკმაოდ რთული
შეკითხვაა, თუმცა საკუთარი მაგალითით ვისაუბრებ. მე სამუშაო მიყვარს. ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია გიყვარდეს საკუთარი საქმე. ასევე მნიშვნელოვანია იპოვო საკუთარი თავი და როგორც კი მიხვდები, რომ შენ იქ ხარ, სადაც უნდა იყო, ყველაფერი თავისთავად ლაგდება. დანარჩენი ეს არის სამუშაოს სიყვარული. საქმის ბოლომდე მიყვანა, შინაგანი სიყვარული ყველაფრის მიმართ, რაც გარშემოა, რადგან მუდმივად ნეგატივში ყოფნა არსად არ მიგიყვანს. როდის ახერხებთ განტვირთვას და როგორ? მოგზაურობა უკვე განვიხილეთ. დიახ, მოგზაურობის წინა წელი შემიძლია გავიხსენო. 8 ქვეყანაში მოვახერხე მოგზაურობა. რა თქმა უნდა, ყოველთვის არ გეძლევა მოგზაურობის საშუალება. ამიტომ ალტერნატივას ვეძებ ადგილზე განტვირთვისთვის. ძალიან მიყვარს სიგარა, მეგობრებთან ერთად სიგარის სახს სტუმრობ პერიოდულად. იმ ადამიანებთან ერთად, რომლებიც ჩემს ინტერესებს იზიარებენ. როდესაც ეს არ გამოდის, ვიყენებ მაგალითად აიქოს. ძალიან მოსახერხებელია, რადგან იცით, რომ უკრაინაში თავშეყრის ადგილებში უმეტესად აკრძალულია მოწევა და მე ვემხრობი ამას. ვფიქრობ, რომ ამისთვის ცალკე ზონები უნდა იყოს გამოყოფილი. აიქოსის მოხმარება შეიძლება ყველგან. სათხედავთ საკუთარ თავს 5 წელიწადში. ძალიან არ მიყვარს ეს შეკითხვა. მე ზუსტად ვიცი, რას ვხედავ ჩემს თავში. ვხედავ ჩემს თავს კარგი მეუღლის ამპლუაში, კარგი დედის ამპლუაში. ვხედავ ჩემს თავს სამსახურში. თუ საკუთარ თავს ვერ ხედავ, დაახლოებით 5 წელიწადში, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მიზანი არ გაქვს. სად ვიქნები არ ვიცი, ღმერთმა იცის. თუმცა წარმატება იქნება აუცილებლად. ხო, დიდი მადლობა. მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. გელით საქართველოში. ჩამოვალ აუცილებლად. დიდი მადლობა თქვენ. გმადლობთ. ასეთი იყო პარასკევის ნარატივი, მეტად წარმატებულ და ძალიან საინტერესო შაბათ-კვირას გისურვებთ. ბუნებრივია შევხვდებით ერთმანეთს, რა თქმა უნდა, კვლავ ტრადიციულ დროს 2 შაბათს 11 საათზე TV პირველის ეთერში ქალების ნარატივით. დროებით.